თბილისის მოდის კვირეულის მესამე დღე მოდის მარკეტინგზე საუბრით დაიწყოთ. ბუნებრივია, რომ მარკეტინგი ნებისმიერი ბიზნესის განვითარებისთვის უპირობოდ მნიშვნელოვანია. მოდაც ასეა, თუ დიზაინერი კოლექციას შექმნის, მას სათანადო რეალიზება სჭირდება. სწორედ ამიტომ ამ საქმეში კომპეტენტურმა ადამიანებმა, დამწყებ თუ უკვე შემდგარ დიზაინერებს, მოდის მარკეტინგის მნიშვნელობა და მთავარი არსი გააცნო. ღონისძიება დახურულ ფორმატში გაიმართა, სადაც 100-მდე მარკეტოლოგი და მოდის მიმდევარი იყო შეკრებილი. როგორ უნდა განვითარდეს ბრენდი? რა მნიშვნელობა აქვს ციფრულ მარკეტინგს მოდის ინდუსტრიაში და რა მნიშვნელობა აქვს ფერებს? ამ კითხვებზე პასუხები მოისმინეს თბილისის მოდის კვირეულის ფარგლებში მოდის მარკეტინგის კონფერენციაზე შეკრებილმა საზოგადოებამ. Кодат рад თბილისის მოდის კვირეული დაარსდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა ყოველთვის საგანმანათლებლო ნაწილს, მაგრამ უკვე ბოლო 4 სეზონი მივხვდით, რომ კიდევ უფრო მეტი ყურადღება უნდა დავუთმოთ განათლებას და ამიტომ პარტნიორობთ ერთ-ერთ საუკეთესო მოდის უნივერსიტეტ მარანგონთან, რომელსაც ძალიან ბევრ ქვეყანაში აქვს, ასე ვთქვათ, კამპუსი ლონდონში, პარიზში და ასე შემდეგ, იტალიაშიც თავარია და ჩამოყავს უკვე მე-4 წელია მარანგონის ლექტორები, რომლებიც მართლა ძალიან პროფესიონალები არიან და ფიქრობ, მათი გამოცდილება და მათი ცოდნის გაზიარება ქართული აუდიტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღესდღეობით მოდის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ ჩვენ ვაწარმოებთ ტანსაცმელს და აქსესუარებს სხვადასხვა ტიპის ადამიანებისთვის. დიზაინერებს აქვთ კრეატიული იდეები, სულისკვეთება და ხედვა. ის არ არის მხოლოდ ტანსაცმლის შემოქმედი, ის ცდილობს, რომ ყველაფერი საუკეთესო მიაწოდოს მომხმარებელს. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყო კარგი კომბინაცია კრეატიულობასა და ბიზნეს შორის. თქვენ ძლიერი მარკეტინგული ხედვა გაქვთ. ფიქრობ, ეს მნიშვნელოვანია ახალგაზრდა თაობისთვის. მიხვდნენ რესურს მომხმარებელს. მოდის მარკეტინგი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს ერთადერთი გზაა აღმოაჩინო ახალი ბრენდი. ვფიქრობ, რომ დღევანდელი სოციალური მედია კარგი შესაძლებლობაა ვნახოთ, თუ რა ხდება მთელს მსოფლიოში. თბილისის მოდის კვირეული კი ძალიან საინტერესო, გასართობი და ინოვაციურია. ის ყოველწლიურად უკეთესობისკენ უნდა შეიცვალოს. თქვენ გაქვთ დიდი შესაძლებლობა და კულტურა, რომ თქვენი შესაძლებლობები გაუზიაროთ მთელს მსოფლიოს, სწორედ დიჯიტალ მარკეტინგის საშუალებით. პირველი უნიკალური ნაშრომი ფერების მიმღებლობაზე ჩვენს ქვეყანაში და ვთვლი, რომ არის თანაბრად მნიშვნელოვანი, როგორც მოდის ინდუსტრიის წარმომადგენლებისთვის, ისე ნებისმიერ სფეროში დასაქმებული მარკეტერებისთვის, პოლიტიკურ მარკეტინგში დასაქმებული იმიჯ მეიკერებისთვის და ასე შემდეგ. იმიტომ ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ზოგადად ფერი ჩვენს ემოციებზე, აღძრავს რაღაც დადებითან უარყოფით ემოციებს თქვენში, ჩემთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, და მნიშვნელოვან გავლენას ახდენს შესყიდვების პროცესზე. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც დამწყები, ასევე შემდგარი დიზაინერებისთვის და ბრენდებისთვის, თუნდაც მათი პოლიტიკის ჩამოყალიბებისას, სეგმენტების განსასაზღვრად და მათ კოლექციებზე დიდ გავლენას ახდენს, თუ როგორი განვითარება იქნება შემდგომი. ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი სემინარები დიზაინერებისთვის, ზოგადად საქართველოში, იმიტომ რომ ამ მხრივ არ არის განვითარებული სასწავლო პროგრამა, როგორც მარკეტინგულ ბიზნესურად ისე შემოქმედებითადაც. კონფერენციის შემდეგ თბილისის მოდის კვირეულის ორგანიზატორებმა და ჩამოსულმა სტუმრებმა ხელოვნების სასახლეში საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში გადაინაცვლეს, სადაც ჩვენი ქვეყნის ღირებული და მნიშვნელოვანი საგანძური დაათვალიერეს. მუზეუმის შემდეგ კი ტრადიციულ ლოკაციაზე, თბილისის ბალნეოლოგიური კურორტის მთავარ დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც ჩვენებები ანი დათუკიშვილის კოლექციით გაიხსნა. ანი წელს კვირეულზე 25 კოსტიუმით წარსდგა, მისი ინსპირაცია კი იაპონური მხატვრობა და როკოკოს პერიოდი იყო. რაც შეეხება ფერებს, დიზაინერმა კოლექციაში მინიმალისტური ფერები გამოიყენა.
სიუნიოს რაც შეეხება არის ცოტა მოდით სახელოები, უფრო ქალური დახვეწილი ფორმები და ასევე ბევრი ასბორილი, ასე ვთქვათ, დეტალები, რომლებიც სწორედ ამ როკოკოს პერიოდსგან მოდის. ასევე მქონდა აქსესუარები, როგორც არის ფეხსაცმელები თავისთავად, დავამატე ჩანთები, ხელთათმანები და ქუდები ამ სეზონზე. თბილისის მოდის კურაული ფაქტია, რომ ძალიან წარმატებულად მიდის. ანი დათუკიშვილი ჩემი საყვარელი დიზაინერია, მე მოუთმენლად ველოდი მის ჩვენებას, იმიტომ რომ ყოველ სეზონზე მე ვატყობ, რამდენად ვითარდება ანი. საოცარი გოგოა, ნამდვილად მის განათლებაზე დაყვებით, ნამდვილად აჩვენებს ყოველთვის ყველა სეზონზე სხვადასხვა და ახალს ეს თავი. ძალიან კარგი ჩვენება შემოგთავაზა ანი დათუკიშვილმა, მის ყოველ სეზონზე იგრძნობა ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. ძალიან კარგი იყო მატერიალების შეხამება, იყო ნამდვილად შემოდგომა ზამთრის კოლექცია და ძალიან ბევრი დეტალით იყო დატვირთული, რაც მე ძალიან მომწონს. თუკიშვილის კოლექციის შემდეგ თბილისის მოდის კვირეულის სტუმრებმა 30-იანი წლების ქალბატონი იხილეს, რომელიც ნებისმიერ სიტუაციაში იდეალურად გამოიყურება. საუბარი ჟანა მურავივას კოლექციაზე მოქვს, რომელიც კონკრეტული სტილით შთაგონებული არ ყოფილა. თუმცა ფილმი პლანეტარიუმი ნატალი პორტმანის მონაწილეობით მიროს სამოსის ერთ-ერთი ინსპირაციის წყარო იყო. არ მინდოდა მეჩვენებინა რაიმე კონკრეტული სტილი. მინდოდა მეჩვენებინა, რომ ყველა ქალი ნებისმიერ სიტუაციაში იდეალურად უნდა გამოიყურებოდეს. ტანსაცმელი შეუდარებელი ქალისთვის არის შექმნილი, რომელიც არის სტრაფვის იმისთვის, რომ იყოს ძალიან მოდური, რომელიც არ არის არაფერზე დამოკიდებული. ინსპირაცია 30-იანი წლებია. ის ფილმი, სადაც ნატალი პორტმანი მონაწილეობს, გულისხმობ პლანეტარიუმს. ამ ფილმიდან სწორედ ასტროლოგია, პლანეტები და კოსმოსი დავიხმარე. ის შეუდარებელი გოგოს სახე, რომელსაც არ სწხვენია და არ ეშინია არაფრის. მიროს შემდეგ 15 წლიანი ისტორიის მქონე ბრენდი ზენკა და მარი მაკმარის სახელით წარსდგა. ახლა ბრენდს მხოლოდ დიზაინერი მარი ქმნის, რომლის ინსპირაციაც ამ სეზონზე იაპონია გახდა. შვიდი კოსტუმი წავდა, ფერები გამოვიყენე საერები, თემა იყო კონცეფცია საკურა იაპონურ მოტივებზე. როგორც სიყვარულის საწყისი. სწორედ ეს გახდა ბრენდი 1367-ის მთავარი ინსპირაცია, რომელმაც თბილისის მოდის კვირეულის მესამე დღის ჩვენებები დახურა. შეიძლება ითქვას, რომ ბრენდი 1367 ყველასგან გამოირჩეოდა. რუსი ცოლქმარი საშა ჟურინა და ერშოვ ივანი მამაკაცის სამოს ქმნიან. ბრენდის კოლექციების ჩვენებამ კი დამწრე საზოგადოებაში აღფრთოვანება გამოიწვია, როგორც ჩვენების დადგმის კუთხით, ასევე კოლექციის მრავალფეროვნებით. Every single შთაგონება იყო იაპონია, ტოკიო. ვფიქრობ, რომ კაცი სიყვარულის საწყისია და ქალთან შედარებით მთავარი. ისინი ჩვენ ქალბატონებს სიყვარულს გვჩუქნიან. კოლექცია კი სწორედ აქედან იყო ინსპირირებული. ახალი სეზონი მოდის კვირეულის არის ძალიან საინტერესო, ბევრი ახალი სახე გამოიკვეთა და ეს პლატფორმა თბილისი ფეშენ ვიკ
ძალიან საჭიროა ეხმარება ახალ დიზაინერებს და მნიშვნელოვანი მოვლენაა ქართული მოდის განვითარებისთვის. Love the design. მე ძალიან მომწონს თქვენი მოდის კვირეული. მომწონს დიზაინი და მომწონს ის, რომ ამდენი ბაიერი, ფოტოგრაფი და უცხოური გამოცემები მოიწვიეს. მე ბევრ შოუზე ვარ ნამყოფი და ეს საოცრება. მომწონს ქართული ხალხის თუმართმოყვარეობა, საჭმელი საოცრება და ტაქსის მძღოლების მუსიკა კი ძალიან საინტერესო. მეოთხეთ თუ მეხუთეთ ვსტუმრობ თბილისის მოდის კვირეულს და ეს ჩემი ოჯახივითაა. მომწონს დიზაინერების ჩართულობა ყოველ სეზონზე. ლამაზი პროცესია უყურო, როგორ აღწევენ ისინი წარმატებას საზღვარგარეთ. მე შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. თბილისის მოდის კვირაულის რიგით მე-17 სეზონის მესამე დღე Authentic Creative Lab-ის ელემენტარული ნაწილაკების გამოფენით დასრულდა, რომელსაც კრეატიული და ნიჭიერი ადამიანები ქმნიან. Authentic Creative Lab-ში სულ 4 ადამიანი მოიაზრება, რომლებიც განსხვავებულ და ორიგინალურ ინსტალაციებს ქმნიან. ჩვენი გამოფენის დასახელება არის ელემენტარული ნაწილაკები და იდეაში კონცეფცია არის ის, რომ ბუნებაში აღებული ნებისმიერი ელემენტარული ნაწილაკისგან, ეგრეთ წოდებული თუნდაც ნიჟარებისგან, სოკოებისგან და ასე შემდეგ ბუნების რაღაც სხვადასხვა ქნილებებისგან შეგიძლია ადამიანმა იმხელა ინსპირაცია მიიღო, რომ შემდეგ ეს უკვე რაღაც სახით პროდუქტად აქცია. ამ შემთხვევაში ჩვენს ჯგუფს Authentic Creative Labs წარმოდგენილი აქვს ავეჯი. ეს არის ჩვენი დებიუტი, პირველი გამოსვლა. ეს ავეჯი გვაქვს გაკეთებული ეპოქსიდით და ცივი რეზინით, რომელიც არის ასე თქვა საქართველოში რაღაც დებიუტი და პირველი ნაბიჯები, რომელსაც ჩვენ ვქნით. ძალიან წარმატებული დღე იყო. ვიხილეთ არაჩვეულებრივი კოლექციები, ქართველი და მოწვეული დიზაინერების კოლექციების. სტუმრები არიან ძალიან კმაყოფილი. მე მგონი ყველაფერი მიდის ძალიან კარგად და ძალიან ბევრ კომპლიმენტს ვიღებთ, რომ არის ყველაფერი ძალიან კარგად ორგანიზებული.